დაიწყო პროექტი მუნიციპალური განვითარების, რომელიც ფინანსდება მუნიციპალური განვითარების ფონდიდან და მსოფლიო ბანკიდან. ეს პროექტი მოიცავს საყავრის და კირკის უბნის წყლის სისტემის გამოსვლას, რეაბილიტაციას. მიმდინარეობს სამუშაოები, იცვლება გაყვანილობა, სადაც იყო ახალი მილები შეიცვლება, სადაც არ იყო თავისთავად ჩაიედება ახალი მილები და წელწად ნახევარში დასრულდება უკვე ეს პროექტი. ეს არის პირველი ეტაპი, ხოლო რაც შეეხება გაგრძელებას ამ პროექტის დასრულების შემდეგ, ეტაპობრივად გაგრძელდება ზესტაფონის სხვადასხვა უბნებში წყლის გაყვანილობის რეაბილიტაცია. კარგად აკეთებენ ძალიან ზესტაფონის მუნიციპალიტეტი მუშაობს ნორმალურად. და ქუჩას გვილამაზებენ, განათება გააკეთეს და ყველაფერი ნორმის ფარგლებში კეთდება. წალი არ იყო ჭავჭავაძე ანჯაფარიძის ქუჩაზე. დაიწყეს წყალის გაკეთება და ძალიან მოხარულები ვართ ჩვენ მოსახლეობა ამით და მადლობას უხდით ადგილობრივ ხელისუფლებას.